მოგესალმებით მეგობრებო, ყველას მეორე ვარ და დღეს ვიღებთ ისევ მეგობრებო ფუტბოლ 2025 მეგობრებო და ვეჯიბრებით გერმანიას, გერმანიას, ჩემმა ერთმა გამომწერმა დამიწერა რომ გერმანია შეეჯიბრეო და საქართველო ეჯიბრება გერმანიას მეგობრებო. აბა დაწერეთ რა ანგარიშით დასრულდება და ასევე დაწერეთ მეგობრებო თუ რომელ ქვეყანას შევაჯიბრო საქართველო. ხო და მე შევაჯიბრებ აუცილებლად და კარგია მეგობრებო, წინა ვიდეოს ძალიან კარგი ნახვები ქონდა და საერთოდ ამ თამაშს რო ვიღებ, ძალიან კარგი ნახვები აქვს მეგობრებო და ხო მეგობრებო, კიდევ ვათამაშებ car parking-ში მანქანას, მერე მეგობრებო და ის მანქანა რომ მოიგოთ, ან ვიდეო მიდევს უკვე გათამაშების, გადადით და უყურეთ ჩემ არხზე გადადით, ვიდეოებში გადადით და ამ ვიდეოს მერე ქვემოთ იქნება დადებული მეგობრებო და აუცილებლად უყურეთ რომ და მერე წესებიც გააკეთეთ ყველაფერი და მოიგებთ მანქანას. ხო და წავედით ახლა car parking-ში, car parking ერთში თამაშდება მეგობრებო და წავედით ახლა მიქაუტაძე აქ მამარდაშვილი კარში და რაღაცეები. ხო. მგონი ოპა გამოდიან ფეხბურთელები მეგობრებო, გამოდიან. აქ ასე ემზადებიან, ხურდებიან. ეს საქართველოს შემადგენლობა. ეს კი გერმანიის შემადგენლობა, მეგობრებო. წავედით. მოკლედ, მიქაუტაძემ გაათამაშა მეგობრებო ბურთი. აქ ჩაკვეტაძე მოატყუა ერთი, გადაწოდა დვალს. აქ კვარაცხელია მიდის შეტევაზე, აქ წიტაიშვილი ითხოვდა ბურთს, მიცა კვარაცხელიამ. აქ დარტყმა და გოლ! აბა რა მაგარი გოლი გაიტანა წიტაიშვილმა მეგობრებო. 1-0. ძალიან კარგი გოლი იყო მეგობრებო. აი ძალიან მაგარი გოლი. შეხედეთ. წავედით. პირდაპირ მერვე წუთზე, სინამდვილეში ჩვენთვის წამებია. დავითაშვილი. აქ ვერ გააკეთა პასი დავითაშვილმა. გერმანელები აკონტროლებენ ბურთს, მაგრამ ქოჩორაშვილმა წაართვა. ისევ ქოჩორაშვილი, კვარაცხელია და ისევ წიტაიშვილი. აქ ჩაკვეტაძე ითხოვს ბურთს და დარტყმა ჩაკვეტაძე შორიდან და არ გამოუვიდა. არც ის შორიდან იყო მეგობრებო, მაგრამ მაინც არ იყო, ძალიან ახლოც არ იყო. თქვენ გამოიწერეთ არხი, მეგობრებო, სიგიჟე გელოდებათ, კიდევ შემიბრუნდა ვირუსი და ვერ გავდივარ გარეთ, რომ მაგარი სიგიჟე გადავიღო. რაღაცა ჩელენჯი მაქვს რა მეგობრებო, მოფიქრებული, მაგრამ არ გეტყვით რა და ჩაკვეტაძე საჯარიმოში და 1-2-0, აბა რა ბიჭო, ჩაკვეტაძე საღოლ. ესე ჩვენი მეორე გოლიც, მეგობრებო, ჩაკვეტაძე ეს ლაპარაკში უცებ მეორე გოლიც გავიტანეთ. და შეხედეთ რა მაგარი გოლი გავიტანეთ. და წავედით ახლა. აკონტროლებენ გერმანელები ბურთს, მაგრამ კაკაბაძემ წაართვა. აქ ჩაკვეტაძე. აქ წიტაიშვილი. აქ ჯარიმა უნდა იყოს, მაგრამ მსაჯმა ამაზე დახუჭა თვალები. კვარაცხელია. არ გამოვიდა პასი. კვარაცხელიას. ხო, ასევე შეიძლება Minecraft-ი დავამატო. ხო, Minecraft-ს დავამატებ, ხო, მეგობრებო, იმიტომ რომ ბევრი ხმა გქონდა Minecraft-ი გადაიღეო მეგობრებო და აქ ქოჩორაშვილი მიქაუტაძე დავითაშვილი. აქ არ გამოვიდა პასი. ახ ბიჭო. აქ ქოჩორაშვილი. ოპა რა გადაცემა! მაგრამ მიქაუტაძე თუ ვიღაცას. ვერ მიიღო პასი რა, ვერ გააკეთა პასი მეგობრებო. დამავიწყდა რომელი ფეხბურთელი იყო. მგონი მიკაუტაძე აქ ვიღაცა ითხოვს ბურთს, მაგრამ არ ვიცი რომელი ფეხბურთელი. აქ ოპა, კვარაცხელიამ მაინც წაართვა ბურთი. დავითაშვილი. არა, რა მომენტი იყო ეხა ეს? ჩოშვილი, ქოჩორაშვილი უფრო სწორად. წაართვეს საჯარიმოში ბურთი. გამოიტანეს მეგობრებო გერმანელებმა საჯარიმოდან და დაარტყი. ოპა, კინაღამ ბიჭო, კინაღამ გოლი. მეგობრებო, აცდა კარს, თორე უეჭველი გოლი იყო ეს. მოიცა გაბაგა მეგობრებო და 7 წუთი დაამატა მსაჯმა. აქ ისევ კვარაცხელია. აქ რა მაგარი შეყოლება მიქაუტაძე და ხელებში მისცა მეკარეს ბურთი. და ამასობაში დაასრულა მსაჯმა პირველი ტაიმი. ძალიან კარგი თამაში იყო მეორე პირველ ტაიმში 2-0, გოლები კი გაიტანეს წიტაშვილმა და ჩაკვეტაძემ. კარგი, წავედით, კიდევ წავედით, იმედია მოვიგებთ, გამოდიან, ემზადებიან მეგობრებო, სათამაშოდ ფეხბურთელები და გაათამაშეს მეგობრებო გერმანელებმა ბურთი. ვნახოთ აბა რა მოხდება. ძალიან მაინტერესებს რა ანგარიშით დასრულდება. ოპა, წამოიღეს გერმანელებმა ბურთი. მინდა რომ გითხრათ, პასს აკეთებენ, მაგრამ არ გამოვიდა ეს პასი შეტევა მიქაუტაძე. კვარაცხელია რა შეუყოლა მიქაუტაძემ და ეს გოლია. ეს გოლია, აბა რა მაგარი გოლი გაიტანა მეგობრებო, კვარაცხელიამ მეგობრებო და აბა რა შეუყოლა მიქაუტაძემ შეხედეთ და უცებ კვარაცხელიამ მეკარეს როგორ მოატყუა უცებ ასე გვერდით წავიდა, ნახეთ ახლა მეგობრებო და შეხედეთ, აი პროსტა საღოლ კვარა. რაღაცა მუღამი დაუჭირე მეგობრებო ამ თამაშს. აქამდე ვერ ვუჭერდი მუღამს, ანუ არ ვთამაშობდი ამ თამაშს და ეხლა რაღაცა მუღამი დაუჭირე, ძალიან მაგარი თამაშია. იმიტომ რომ საქართველოს ნაკრებია და გასართობია. ოპა, გერმანელებმა წამოიღეს ბურთი. მაგრამ აქ ჩვენი მცველები თუ გადაგვარჩენენ. წად, კვარა უნდა დაეწიოს ამ ბურთს კვარაცხელია, მაგრამ ვერ ეწევა, მაინც წაართვეს. აქ გადაცემა, ძლიერი პასი და აქ ძალიან წამოიღეს ბურთი აქ კაშია. და მოიცადე, ოფსაიდია მეგობრებო, თამაშგარია და წავედით ეხა. არა, აქ ძალიან ცუდი გადაცემა, ძალიან ცუდად ითამაშა ქართველმა ფეხბურთელმა. ხო და გერმანელებმაც ძალიან ცუდად ითამაშა, ეხა ძალიან ცუდი პასი გააკეთა. კაშია. კაშია, ცრუ მოძრაობა, მაგრამ წაართვეს ბურთი კაშიას. ოპა, არა, არა, არ დარტყმევინოთ. და აქ მამარდაშვილი ძალიან სახიფათო იყო ეხა. მამარდაშვილმა გადაგვარჩინა. აქ დვალი ცუდ მდგომარეობაშია, აქ დავითაშვილი წავიდა წინ. და აქ დავითაშვილის წყალობით აუტი მეგობრებო. აქ დვალი. აბა რას იზამს დვალი შორიდან დარტყმა, მაგრამ დარტყმა არაზუსტია. ისე კაი გოლი გამოვიდოდა, ეს რო გასულიყო. და კვარაცხელიას წაართვეს, ამასობაში მალე დასრულდება თამაში. 5 წუთი დაამატა მსაჯმა მხოლოდ.. Так, მიკაუტაძე, კვარაცხელია ითხოვს. და დასრულდა მეგობრებო მეორე ტაიმიც და საბოლოო ანგარიში მოვიგეთ მეგობრებო და 3-0 დავამარცხეთ გერმანიაც და აუცილებლად დამიწერეთ თუ ვის შევეჯიბრო და აუცილებლად შევეჯიბრები და აქ რა მაგარი გოლი გაიტანა წიტაიშვილმა. კარგით მეგობრებო, ეს იყო ჩვენი ვიდეო. თუ მოგეწონათ ვიდეო დაალაიქეთ, გამოიწერეთ არხი და აუცილებლად დაწერეთ კომენტარი თუ ვის შევეჯიბრო და მე აუცილებლად შევეჯიბრები. ნახვამდის.